ცხინვალის დეპარტომ მთავრობამ საქართველოსთან ერთგვაროვნული სახელმწიფო საზღვრის დასწრის სასაზღვრო ზონა დაადრინა. დადრინილება ცხინვალში გუშინ მიიღეს. განისაზღვრა ერთგვაროვნული სასაზღვრო ორგანოების ოპერატიული მუშაობის, ასევე სასაზღვრო ზონაში შესვლის და დაადრინებისა და სასოფლო სამეურნეო სამუშაოების წარმოების წესები. დეპარტო სასაზღვრო სამსახურის უფროსი სერგეი პოლბინის განცხადებით ერთგვაროვნული საზღვარი ჯერ გამარჯვებული არ არის, თუმცა დემარკაცია უკვე დასრულებულია და ამჟამად მოსახლეობას ახსნა განმარტებებს აძლევენ. ერთგვაროვნული სახელმწიფო საზღვარი სამხრეთ ოსეთის ყოფილი ავტონომიური ოლქის ადმინისტრაციული საზღვრის ხაზს ემთხვევა.